სახელითა, მამისაითა, და ძისაითა, და სულისაც მინისაითა, ჩვენთან არს ღმერთი. ჩვენ მადლობთ უფალს დღევანდელი დღისთვის, დღევანდელი წირვისთვის, დღევანდელი ჩვენი შეკრებისთვის, იმ პურისათვის, იმ ზეციერი პურისათვის, იმ სულის მიუცნობელი საზრდოსათვის, რომელსაც გვაწვდის უფალი წირვის ჟამს და ეს არის ის, რომ ჩვენ თვით უფალს, ჩვენს იესო ქრისტეს ვეზიარებით და დიდია საიდუმლო, რომელიც დაუნჯებულია ეკლესიაში და რომელიც აღესრულება წირვის ჟამს. უფალი შეიწირვის ჩვენი ცოდვებისათვის და ჩვენ არაერთგზის გვითხია, რომ არ არსებობს არც ერთი რელიგიური მიმდინარეობა, სადაც ყოველ წირვაზე ლიტურგიკულ სინამდვილეში ღმერთი ეუბნებოდეს ადამიანს. მიიღე და სჭამეთ, ესე არს ხორცი ჩემი თქვენთვის განტეხილი და სუთ ამისგან ყოველთა, ესე არს სისხლი ჩემი ახლი საღთმისა თქვენთვის და მრავალთათვის დათხეული მისატოვებელა ცოდვათა. და ლიტურგიკულ სინამდვილეში, რეალობაში ადამიანი ეზიარება და მიიღებს ქრისტეს და ეზიარება და იზიარა იგი ქრისტემ. ასეთი მიუცნობელი გონებისთვის და ასეთი დაახლოება ღმერთის მხრიდან ადამიანისადმი, რომ აი ეს უთხრას ადამიანს, აი ესეთი რაღაც, ესეთი საიდუმლო არცერთ ეკლესიაში არ არსებობს. რა თქმა უნდა, გამოსათარგმანებლათაც საკმაოდ ძნელია და რთულია, იმიტომ რომ ადამიანი, ჩვენი გონება ზრქელია, ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უფრო მეტად ჩვენი გონება უფრო ხორციელს უფრო ხედავს, ხორცში ვარ ჩვენ შთაფრულები. ეს ესე იყო ყოველთვის. ადამიანი მიდრეკილი არის უფრო ხორციელისკენ, უძლურია ადამიანი და ეს იცის ყოველთვის ღმერთმა და დროთა განმავლობაში საუკუნეების მანძილზე ღმერთი, ესე რომ ვთქვა, სხვადასხვა ენაზე ელაპარაკება ადამიანს. იყო პერიოდი პატრიარქებისა, მამამთავრებისა, წინასწარმეტყველებისა, მეფეებისა, იყო დაფუძნდა ახალი აღთქმის ეკლესია, სულიწმინდა გარდამოვიდა მოციქულებზე, იყო პერიოდი, როდესაც ეკლესია იყო ქარიზმატული და როდესაც მოდიოდა ეს მადლი რომელიმე ადამიანზე, ის იწყებდა უცხოენებზე მეტყველებას, წინასწარმეტყველებას, ასე შემდგომ. და აი ამ პერიოდში მოღვაწეობდნენ ისინი თქვენ რომ მოციქულები და მათ შორის პავლე მოციქული, რომელიც კორინთელთა მიმართ წერილში დღევანდელ დღეს წერს კორინთელებს და ეუბნება, რომ ნუ იქნებითო ყრმა გონებითაო, არამედ ბოროტისათვის ყრმა იყვენითო, ხოლო გონებითა სრულიყვენითო. ეს ორი სიტყვით ესე, მაგრამ მერე რას უხსნის, რომ ეუბნება, რომ ჟულშიც ხომ დაწერილიაო, რომ უცხოითა ენითა და ბაგითა უცხოითა ვეტყოდი ერთსა ამას ჩემსა და არც აღა ესრეთ ისმინონ ჩემი იტყვის უფალი. ანუ ეს იყო წინასწარმეტყველება, რომ უცხო ენაზე ეტყოდა უფალი თავის ერთს და არც მაშინ ისმენდე. და შემდგომში საუბარია იმაზე, რომ ეს უცხო ენები და დაუშვათ ეს რაღაცა სასწაულები საჭირო მორწმუნისათვის კი არ არისო, არამედ ურწმუნოსათვისო. ხოლო წინასწარმეტყველებაო, ხო, ესე იგი მორწმუნეს მოკლედ ეს არ ჭირდებაო. და მე მინდა რომ ესე იგი გითხრა თქვენ, რომ ყოველთვის ესე იყო, რომ ძნელი იყო ადამიანისთვის ეკლესიური და საერთოდ აი ღვთაებრივი ჭეშმარიტების გაგება, აღქმა, გულთან ახლოს მიტანა, გონებაში გააზრება, ყოველთვის ძნელი იყო. და ეკლესია პირველი თავისი მოღვაწეობა სისხლი დაბეჭდა იმდენად, ჯერ საიდან დაიწყოთ, ჯერ ახიან დაიწყოთ, რომ ქრისტემ ის განგებულება, რომელიც აღასრულა კაცობრიობის ხსნისათვის, ესე იგი სხვა არ იყო, სხვა საშუალება. აი ადამიანი უნდა მისულიყო და ჯვარზე გაკრული სხვა ადამიანი უნდა დაენახა, რომელიც მისთვის გაეკრა ჯვარს, რომ მაშინ მიმხვდარიყო, რომ ესე იგი როგორ უყვარვარ ჩვენ უფალს და როგორ უყვარვარ ჩვენ ქრისტეს. გესმით? ეს ესე იყო ყოველთვის. ამიტომ ქრისტე იყო პირველი მოწამე, რომელმაც წამა პონტო ელისა პილატეზე და შემდგომში დამოწმა. მერე იყო
Ici თქვენ ai მეოთხე საუკუნე და პირველი საუკუნიდან მოწამეობრივი პერიოდი იყო ეკლესიაში, ესე იგი სისხლით ამოწმებდნენ ჭეშმარიტებას, მერე დაიწყო საეკლესიო კრებების პერიოდი ეკლესიაში, მერე დაიწყო, როცა განისაზღვრა დოგმატური სწავლებები, უკვე მერვე საუკუნის შემდგომ უკვე დაიწყო ესე იგი ახალი პერიოდი ჩვენს ეკლესიაში, ანუ სარწმუნოება უკვე განსაზღვრულია ჩვენმა წმინდა წინაპრებმა, ჩვენმა წმინდა მამებმა უდიდესი ღვაწლის, უდიდესი ესე იგი დევნის საფუძველზე დაამოწმეს ჭეშმარიტება, მაგრამ რა თქმა უნდა შემდგომშიც გრძელდება ეს პროცესი, რასაც ქვია ის, რომ ეკლესია ყველა დროში თავის ენაზე ელაპარაკება ადამიანს და ჩვენ ერთ-ერთს ვიხსენიებთ ერთ-ერთ რთულ დროს საქართველოში, როდესაც თქვენ იცით, რომ გრიგოლ ხანძთელი როდესაც ჩამოდის ქართლში, რა როგორი დაუკლარჯეთი დახვდა მას და როგორ დაიწყეს მაშინ მოღვაწეობა და აი ამ პერიოდის ერთ-ერთ ნათობს დღევანდელ დღეს იხსენიებს ჩვენი ეკლესია. ეს არის წმინდა არსენი დიდი, კათალიკოსი, რომელსაც იხსენიებს არსენი დიდი. ესე იგი, ჩვენ სხვა თემაზე კი არ ვლაპარაკობთ. პატრიარქი ეკლესიის თემა იგივე, ეპისკოპოსი ეკლესიის თემა, მღვდელი ეკლესიის თემა და ეკლესიის და მქადაგებლობის და იმ შინაარსის, რა შინაარსდეს მე თქვენ ახლა გესაუბრებოდით, რომ არსენი დიდი ბავშვობიდან იზრდებოდა მონასტერში და იგი იყო სამცხის ერთ-ერთი დიდაზნაურის მირიანის შვილი, რომელიც შემდგომში, ესე იგი, როდესაც გაიზარდა და სრული ხმნა ასაკით, მამამ თავისმა იმძლავრა და ესე იგი რამოდენიმე ეპისკოპოსის კრება მოახერხა და იქ კათალიკოსად იქნა არჩეული არსენი. რა თქმა უნდა, ეს იყო საეკლესიო კანონის უხეში დარღვევა, ამიტომ ჯავახეთის კრება ცნობილია და თქვენ იცით ალბათ და თუ არ იცით, ეს კრება აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ჩვენ. ჯავახეთის კრებაზე სწორედ ეს საკითხი იქნა პირველში განხილული, რა თქმა უნდა სხვა საკითხებიც, მაგრამ ეს საკითხი იქნა განხილული და არსენი ან დარჩებოდა კათალიკოსად, ან არ დარჩებოდა და ეს საკითხი გადაწყვიტა წმინდა გრიგოლ ხანძთელმა. გრიგოლ ხანძთელი შემოვიდა კრებაზე და ყველანი, მიუხედავად იმისა, რომ გრიგოლ ხანძთელი იყო არქიმანდრიტი, მაშინ არ იყო საეკლესიო მაღალ ხარისში, ან ეპისკოპოსი არ იყო და ასე შემდგომ, მიუხედავად ამისა მთელი კრება უსმენდა მას და გრიგოლ ხანძთელმა იქ თქვა ესეთ სიტყვა, რომ არსენის კათალიკოსობა ენება ღმერთსა, მაგრამ მირიანმა ნაადრევად ესე მოქმედებისთვის აუგიანხო ეს საქმე და დარჩა არსენი კათალიკოსად. დაახლოებით 3 ათეული წელი იგი ჩვენს ეკლესიას წყსიდა კეთილად და იმ დროის ადამიანებს ესე იგი უხსნიდა იმ ენაზე, რომელ ენაზეც მათთვის მაშინ ესე იგი გასაგები იყო და გამრავლდა მაშინ ეკლესია. მათი ლოცვით წმინდა არსენ კათალიკოსის, წმინდა გრიგოლ ხანძთელის ლოცვით, რომლის ენებას მოახლოვდა უკვე გრიგოლ ხანძთელის სენება, არის 18 ოქტომბერს სამშაბათი დღე უწევს. თქვენ ისით, რომ ჩვენ ამ დღეს მივდივართ ხოლმე აქ ახლოს არის წმინდა გრიგოლ ხანძთელის ეკლესია, მაგრამ ჯერ ადრეა. მაგრამ მე შევთხოვ გრიგოლ ხანძთელს, მის თანა მოღვაწეებს, წმინდა არსენ კათალიკოსს, რომ პირველში ჩვენ სასულიერო პირებს მოგცეს ღმერთმა მადლი იმისა, რომ დღევანდელი დროის ადამიანებს ველაპარაკოთ იმ ენაზე, რომელი ენაც მათ გონებაში დაბეჭდავს სარწმუნოებას და მათ გულებში დაბეჭდავს ქრისტეს სიყვარულს. ამინ. დაგლოცოთ ღმერთმა, გაკურთხოთ ღმერთმა, მშვიდობა ქონდეთ, სიკეთე და სიხარული.